მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერშია შუადღის პოლიტიკა FM 98.5-ზე, რადიო სივრცის გაზაფხულის ქუჩის სტუდიიდან მაუწყებლობთ და ვაგრძელებთ ჩვენი გამოშვების მესამე სეზონს. დღეს ჩვენი სტუმარია თორნიკე შარაშეინძე, პოლიტოლოგი, დიპლომატიის ისტორიკოსი და კიდე ჩემი ყოფილი მასწავლებელი და უამრავი რეგალიის მქონე. და ჩვენ, რა თქმა უნდა, ვილაპარაკებთ მიმდინარე საერთაშორისო ვითარებაზე. <clears throat> ერთი კვირის წინ ჩვენ გახლდით უნგრეთში, იქაური საერთაშორისო ურთიერთობის ინსტიტუტის მიწვევით, სადაც საინტერესო ფორუმი გაიმართა, რომელიც ეძღვნებოდა უსაფრთხოების ახალ არქიტექტურას და მათ შორის მოაზრებული იყო კავკასიის მიმართულებაც, შეიძლება ესე ითქვას, რთული საკითხები, როგორიც არის ევროკავშირსა და საქართველოს შორის ურთიერთობა, აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის ურთიერთობა და აი იმ ფონზე, რაც მსოფლიოში მიმდინარეობს, იყო ძალიან შინაარსიანი და საინტერესო იყო ძალიან მაღალი დონის მონაწილეების გამოსვლათა მოსმენა და ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი იყო შთაბეჭდილება იქ შექმნილი და ჩვენ რა თქმა უნდა ამაზეც ვილაპარაკებთ, მაგრამ ყველაზე მთავარი და აქტუალური თემა ეს არის, მაინც ჩვენ ფოკუსს ამ გადაცემაში გავაკეთებთ ევროპაზე და ყველაზე მნიშვნელოვანი არის სწორედ ევროპის როლი დღესდღეობით. ჩვენ წინა გადაცემებში ორშაბათსაც, გუშინაც ეპშტეინის კუნძულზე ვილაპარაკეთ ამ საკითხზე და გუშინ აღვნიშნე და ეხლაც გავიმეორებ, რომ ამ ომს აქვს ორი განზომილება, ერთი სამხედრო, რაც საკუთრივ ბრძოლის ველზე შექმნილი ვითარებაა და როგორც მიმდინარეობს იქ პროცესი, უკვე 4 წელი გახდება მალე, რაც ომია უკრაინაში და მეორე ეს არის ერთგვარი კოგნიტიური განზომილება, ის საინფორმაციო ველი, სადაც ხდება სხვადასხვა ნარატივების დაპირისპირება და მე მგონია, რომ ეს არის ბევრად უფრო მნიშვნელოვანი ამ სიტუაციაში, იმიტომ რომ ეს განსაზღვრავს სწორედ დღეს იმ არქიტექტურას, რომელიც აღარ არსებობს, ზოგს აღარ უნდა რომ არ არსებობდეს, რომელიც ახალიც ჯერ შექმნილი არ არის და ვიმყოფებით ამ ერთგვარ პოლიტიკური ამალგამის მდგომარეობაში. და აი ეს დაპირისპირება ეხლა კიდე მორიგი რაუნდის მცდელობისას, როდესაც ლაპარაკი არის ძალის ხმევაზე, იქნებ გაჩერდეს რაღაცნაირად ეს ომი, რამეს მაინც მოეწეროს ხელი, ამან მიიღო ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი გამოხატულება. ჩვენ ვხედავთ ევროპის მცდელობას, რომ მან არ მიიღოს, ესე ვთქვათ, ისეთი ტიპის შეთანხმება, რომელიც ცვლის ევროპაში აი პოზიციას, როგორადაც ევროპა ცდილობს წარმოადგინოს თავის თავი. ალბათ ყველაზე უფრო ოდიოზური გამოხატულება, აი რას ცდილობს ევროპა, შეიძლება მოვიხმოთ კაია კალასის ფრაზა, რომელმაც თქვა, რომ მე არ მესმისო, რატომ უნდა შეიზღუდოს უკრაინის არმიის რიცხოვნობაო, როცა საჭიროა რომ შეიზღუდოს რუსეთის არმიის რიცხოვნობა. აი ესეთი რადიკალური აროგანტული პოზიციიდან ყველაზე კარგად ასახავს იმ განწყობას და ეს ხალხი არის მაღალი თანამდებობის პირი. მოკლედ ბრიუსელის მცდელობა რომ ყველაფერი დარჩეს ისევ ისე როგორც იყო, არის <clears throat> დღესდღეობით მკაფიოდ გამოხატული, მაგრამ ხო არის ესეთი ფრაზა, რომ ისე უკვე აღარ შეუძლიათ, როგორც აქამდე იყო, მაგრამ არც სხვანაირად არ შეუძლიათ. ამიტომ საინტერესოა, რატომ არ თანხმდება ევროპა მშვიდობას? ცოტა შორს წავალ, ასე ვთქვათ, თეორიებში. ევროპა არის სამოთხე დედამიწაზე, მსგავსი სამოთხე არასოდეს არ შეუქმნია კაცობრიობას. და ეს სამოთხე იმის წყალობით შეიქმნა, რომ ამერიკამ აიღო თავის თავზე მისი დაცვა. და მას შემდეგ რაც დაიშალა საბჭოთა კავშირი, მით უმეტეს ევროპა იქცა სამოთხედ, იმიტომ რომ ყველანაირი გარე საფრთხე გაქრა. მაგრამ აი საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ შექმნილ სტატუს-კვოს არ შეეგუა, როგორც ვნახეთ, რუსეთი, ის დაბრუნდა როგორც აგრესიული რევანშისტული სახელმწიფო და წამოიწყო ომი. და ის სტატუს-კვო, რომელშიც ევროპა ცხოვრობდა ბედნიერად, შეიძლება ხა დაინგრეს ამ ომის გამო, იმიტომ რომ ზოგადად ნებისმიერ სტატუს-კვოს ომი ანგრევს. და ამ ომმა შეიძლება თავდაყირა დააყენოს ევროპისთვის სასურველი ძალიან კარგი სტატუს-კვო. ეს ერთი. მეორე, ევროპულმა ბიუროკრატიამ, იგივე კაია კალასმა, ურსულამ და სხვებმა თავიდანვე დადეს ბზომნი აშკარად რუსეთის სტრატეგიულ დამარცხებაზე. ამით აიხსნებოდა ურსულას ფონ ლაიენის ეს ცნობილი განცხადება, რომ რუსები ისეთ შავ დღეში არიან, რომ მაცივრებს შლიან და სარეცხ მანქანებს შლიან, რომ იქიდან ჩიპები ამოიღონ, რომ ეს ჩიპები გამოიყენონ შეიარაღებაში. ანუ დარწმუნებული იყვნენ, რომ რუსეთი დამარცხდებოდა, დადეს ყველაფერი ამ დამარცხებაზე. ეხლა როცა საქმე ისე არ წავიდა, როგორც მათ იმედი ქონდათ,. რა თქმა უნდა ძალიან რთულ მდგომარეობაში არის. უნდა აღიარონ, რომ შეცდნენ, ხო? და ეს შეცდომა და აღიარება შეიძლება მათ ძალიან ძვირად დაუჯდეთ. კონკრეტულად რა შეიძლება მოხდეს? შეიძლება ევროპაში ჩვენ ვიხილოთ ამის შედეგად, როცა ეს ომი დამთავრდება ისე, როგორც ევროკავშირს არ წარმოედგინა, შეიძლება ევროპაში გაიმარჯვონ ულტრამემარჯვენეებმა. იქ, ნუ, არა მხოლოდ შედარებით მცირე სახელმწიფოებში, რომელთაც ასე თუ ისე ევროკავშირის თანამედროვე ეს ბიუროკრატია იტანს, როგორც არის იგივე ჩეხეთი მაგალითად, ხო? არამედ საფრანგეთში და გერმანიაში თუ ეს მოხდა, ყველაფერი სერიოზულად შეტრიალდება. ამ სახით ეს ევროკავშირი აღარ იარსებებს. ევროკავშირი ცხადია არ დაიშლება, მაგრამ სხვანაირი იქნება და ეს ნიშნავს აი ძალიან სერიოზულ ცვლილებას, ამოტრიალებას შეიძლება ითქვას. ამიტომაც ევროკავშირს ეხლა ალბათ ევროკავშირმა არ იცის რა ქნას. რუბიო როცა გახდა, როცა ტრამპმა მოიგო არჩევნები და რუბიო დაინიშნა საგარეო მინისტრად, და ძალიან საინტერესო რაღაცა გაგვიმხილა. მან თქვა, რომ როცა ესაუბრა ევროკავშირის ხელმძღვანელებს, მათ უთხრეს, რომ როცა კითხა, რომ რისი იმედი ქონდათ მათ ეხლა ამ რუსეთ-უკრაინის ომში, პასუხად მოისმინა ევროკავშირის ხელმძღვანელებისგან, რომ აი ომი მაქსიმალურად იქნებ ჩვენ გავახანძრლივოთ იმის იმედად, რომ რუსეთში მოხდება შიგნით რაღაც გადატრიალება. ამის იმედზეა ევროკავშირი აშკარად. რამდენად რეალისტურია ეს ეხლა რთული სათქმელია და კიდევ ერთიც. მათ როგორც ჩანს აღარ აქვთ მანდამაინც ამერიკის იმედი ტრამპის ესე ვთქვათ თავისებურებიდან გამომდინარე. ასევე როგორც ჩანს შიში არის ძალიან სერიოზული, რომ ტრამპის შემდეგ შეიძლება პრეზიდენტი გახდეს ჯეი-დი ვენსი, რომელმაც შეიძლება კიდევ უფრო მეტად აიღოს ხელი ესე ვთქვათ ევროპაზე და ფიქრობენ, რომ საკუთარ თავს თვითონ უნდა მიხედონ და ამისთვის ჯერჯერობით ევროპა მზად არ არის და თუ ეხლა ეს ომი დღეს გააჩერეს იმ 28 პუნქტის შესაბამისად, რაც რეალურად ნიშნავს უკრაინის კაპიტულაციას არა, მაგრამ სერიოზულ მარცხს პირდაპირ ვთქვათ, ამის შემდეგ ეშინიათ, რომ რუსეთი მათზე გადავა. ეხლა გადავა თუ არა, ნამდვილად რთული სათქმელია, მე არ მგონია რუსეთი ეხლა ეგრევე დაიწყოს რუსებმა ეგრევე შეტევა ევროკავშირზე, მით უმეტეს თითქმის მთელი ევროკავშირი ნატოს წევრი სახელმწიფოებია, ხო? არ არის მზად ეხლა რუსეთი დღეს ამისთვის, არ გააჩნია ამის რესურსი ნამდვილად, მაგრამ ამისი მათ რეალურად ეშინიათ და შესაბამისად ფიქრობენ, რომ კიდევ 1-2 წელი მაინც მოიგონ, იქნება ამასობაში ევროკავშირის შერაღებული, ევროკავშირის წამყვანი სახელმწიფოების შერაღებული ძალები, ასე თუ ისე ფეხზე დადგნენ, განსაკუთრებით როგორც ჩანს იმედი აქვთ პოლონეთის და ნუ ეს პრინციპში რეალისტურია, პოლონეთი საკმაოდ ძლიერი სახელმწიფოა ეს ერთი და პოლონეთს პლუს ამას აქვს აშკარა პოლიტიკური ნება, რომ ყავდეს ძლიერი შერაღებული ძალები, განსხვავებით ევროკავშირის სახელმწიფოების უმეტესობისგან, იმიტომ რომ ევროკავშირი ხო ძირითადად ეს არის კონსიუმერული საზოგადოება, კარგ ცხოვრებას მიჩვეული ხალხია და შენ კარგ ცხოვრებას მიჩვეულ მოქალაქეს ვერ გადასვამ სიტყვაზე BMW-დან, რავი, ტანკში ვერ გადასვამ, ხო? ძალიან რთულია. გერმანია განსაკუთრებით ასეთია. გერმანია თავიდან ბოლომდე ჩამოყალიბდა კონსიუმერულ საზოგადოებად. ეს არის social welfare state, კეთილდღეობის სახელმწიფოა. დაზღვევა, ჯანდაცვა, განათლება, ყველაფერი უფასოა, ყველაფერს სახელმწიფო აფინანსებს და ასე დროს, აი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი იქნება გერმანიისთვის, რომელიც ეხლა იქადნება, რომ ძლიერ შერაღებულ ძალებს შექმნის. აი ძალიან საინტერესოა როგორ გააკეთა მას ამას, რის ხარჯზე. მეოთხე წელია გერმანიის ეკონომიკას აქვს სერიოზული სტაგნაცია ამ ომის გამო სწორედ, იმიტომ რომ რუსულ გაზს ვეღარ იღებს, შესაბამისად გაზი გაუძვირდა დაახლოებით ორჯერ. ეკონომიკა სტაგნაციაშია, შესაბამისად ფული შემოკლდა ძალიან სერიოზულად. საიდან უნდა მოიტანოს ეხლა საინტერესოა ეს ფული, რომ შექმნას შერაღებული ძალები, ხო, რომელიც იდეაში მას მიაჩნია, რომ ჭირდება. ხო, აი ეს სიტუაცია ვიღებთ საკმაოდ მძიმეს ევროკავშირისთვის. ევროკავშირს ქონია რამდენჯერმე კრიზისი ადრე, მაგრამ ასეთი დონის არ ქონია, იმიტომ რომ აქამდე ომი არ ყოფილა უშუალოდ ევროკავშირის საზღვართან, არასოდეს დიდი ხანია, 45 წლის მერე, ხო, პირდაპირ ვთქვათ. ნუ ბალკანეთის ომი არ ითვლება რეალურად. ეხლა ბალკანეთის ომი იყო სამოქალაქო შიდა ომი, რომელშიც მერე ჩაერია, ოდესღაც მერე ნატო ჩაერია, დაალაგა იქ ყველაფერი. ამისო რომ ეს არ იყო იმდენად სერიოზული გამოწვევა იმისთვის. აქ ამ ომში ჩართულია რევანშისტული რუსეთი, რომელიც ცდილობს გადასინჯოს ის სტატუს კვო, რომელშიც ევროკავშირი ცხოვრობდა ბედნიერად და ეს არის ყველაზე მისთვის სერიოზული გამოწვევა, ისტორიული ყველაზე მძიმე გამოწვევაა შეიძლება ითქვას ევროპისთვის ეხლა ეს. ამ ყოფილი ვარშავის ბლოკში, აი ამ ნაწილში ჩვენ ხედავთ განსხვავებულ განწყობებს, ხო? აი ჩვენ ვნახეთ, ალბათ ყველაზე უფრო გამოხატული არის უნგრეთი, რომელიც სრულიად პრაქტიკულად დაპირისპირებული არის ბრიუსელის პოლიტიკასთან. ცვლილებები ხდება სხვა ისეთ ხელისუფლებებში, ჩეხეთში იგივე ხდება და სხვა აღმოსავლეთ ქვეყნებში ზოგადად განსხვავებული განწყობაა და შეცვლილ პოლიტიკას იქ თავის საყრდენიც გააჩნია იქაური პარტიების კუთხით. მაგრამ არსებობს ასევე აღმოსავლეთში სახელმწიფოები, რომლებიც პირიქით არიან ყველა პაპზე მეტი კათოლიკეები, ბალტიისპირეთის ქვეყნები. აგერ. ერთ-ერთმა რკინიგზაც კი უნდა ავყაროთო რუსეთისკენ მიმავალიო, ხო, ცოტა ხნის წინ დღეს ვნახე რაღაც ეგეთი ამბავი, ანუ სრული იზოლაციონიზმისკენ არიან, ანუ რუსეთი უნდა მოიკვეთოს და აქ რაღაცნაირად უნდა გამაგრდნენ, ხო? ამას რეალურად, რა თქმა უნდა, იმისთვის რომ გახანგრძლივდეს, სანამ ევროპის თეორიული ბრძოლის უნარიანობა გაიზრდება, ცხადია, რომ აი აქ შაგრენის ტყავით ამაში იხარჯება უკრაინის მოსახლეობა, უკრაინის ტერიტორია და ასე შემდეგ. ვთქვათ, ამ მორალურ ნაწილს რო თავი დავანებოთ და საერთაშორისო ურთიერთობებში ყველაფერი ინტერესის მიხედვით არის, ხო, რაღაც აგებული. ამას რო შევეშვათ, ეს ერთგვარი რისკ ფაქტორიც ხომ არის, იმიტომ რომ აი ამ ტაქტიკამ თუ ვერ გამოიღო შედეგი, ჩვენ შეიძლება იმ დარჩენილ უკრაინაში მივიღოთ სრულიად სხვა ტიპის განწყობა. მივიღოთ განწყობა, რომ მათ დაინახონ, რომ ისინი გაწირეს, ისინი რაღაცნაირად, აი მართლა ხე ჩვენ კი ვლაპარაკობთ აქ ამაზე, მაგრამ სადღაც არსებობს რწმენა, რომ არა, აი ევროპა ჩვენ გვერდითაა და ჩვენ ამას განცხადებებში ვისმენთ, რომ ჩვენ ბოლომდე თქვენ გვერდით ვიქნებით და ასე შემდეგ და შემდეგ უცებ ნახავენ, რომ აი რეალურად რა გაკეთდა. სადღაც ხო დადგება ეს დრო, სადღაც გაჩერდება ეს ომი, მერე არჩევნები ჩატარდება, არჩევნები ნიშნავს რაღაც ერთგვარ პოლემიკას, ხო ესეა? და რაღაც საზოგადოების ხმა დაბრუნდება უკრაინულ პოლიტიკაში. და ჩვენ შეიძლება ვიხილოთ ეხლა, სადაც აღმოსავლეთის სხვა ქვეყნებში არის ესეთი შიდა დებატი, იქაც იქნება ეს, რომ ანუ რა სად აღმოვჩნდით. და ამ მხრივ ევროპა რისკავს, რომ პირიქით ეს უფრო მეტი ევროსკეპტიციზმი გაჩნდეს. და როგორც ერთ-ერთ ფუნდამენტურ ევროპულ წიგნში წერია, თუ უნდათ რომ არაფერი არ შეიცვალოს, მაშინ ყველაფერი უნდა შეიცვალოს. რატომ ეშინიათ მაშინ აი ამ შიშის? ეს უბრალოდ ისტაბლიშმენტის შიშია. ხო, ეს წიგნი ეხება, მოდი ვთქვათ, იტალიის გაერთიანებას, როცა შეიცვალა რადიკალურად სიტუაცია ევროპაში, იმიტომ რომ იტალია გაერთიანდა. ხო და ეს არის პოლიტიკური განზომილება, რომ უბრალოდ ეს მართველი ელიტა გარკვეული იდეოლოგიის ცდილობენ თავისი საკონტროლო პაკეტი არ დათმონ, თუ ამას უფრო რაღაცა ღრმა შიში გააჩნია. ხა პოლონეთის შიში გასაგებია მარტო მე-20 საუკუნის განმავლობაში რა გადაიტანა ხო პოლონეთმა და ბუნებრივია რომ ისინი ხვდებიან, მათ ნაომარი აქვთ ამ დროის განმავლობაში, ფრანგებზე მეტი ნამდვილად მე-20 საუკუნეს ვგულისხმობ და შესაბამისად ინდუსტრია აქვთ, წარმოება აქვთ და ისინი თავის თავდაცვის უნარიანობაზე იზრუნებენ. მაგრამ ეს არის უფრო რა ისეთი ღრმა ესეთი შიში, რეალისტური რუსეთის მიმართ თუ არ ვიცი დაკარგული პოზიციების მიმართ, თუ მათ აქვთ იმის შიში, რომ თუ რუსეთის ომი დამთავრდა, უკვე შიდა სხვა ტიპის კრიზისი გადაუვლის. ანუ ომი შეიძლება მათთვისაც კარგი საფრთხობელაა, რომ პოლონეთისთვის მე ვერ ხედავ საკითხზე და არა ემიგრაციაზე, არა ღირებულებით ნაწილზე და არა ვთქვათ ეკონომიკურ ნაწილზე. პოლონეთისთვის მე ვერ ხედავ ესე ვთქვათ სერიოზულ საფრთხეს. ბალტიისპირეთის ცხადია უფრო ჩანს ეს საფრთხე, მათ შორის გამომდინარე იქიდანაც, რომ ბალტიისპირეთის ნუ სამივეში ნაკლებად, მაგრამ ლატვიაში და ესტონეთში დღემდე დგას პრობლემა რუსული უმცირესობის, რომელთა ინტეგრაციაც ვერ მოხერხდა. ანუ ესტონეთში მცხოვრები რუსები ვერ გაესტონელდნენ. ეს როგორც ჩანს გამოწვეული იყო ცხადია, როგორც ნუ მოსკოვის შეგნებული პოლიტიკით, რომ მოუწოდებდა იქაურ რუსებს, რომ არ გაესტონებულიყვნენ, ასევე ალბათ შეცდომები დაუშვა ესტონეთის მთავრობამ და იგივე მოხდა ლატვიაშიც. და როცა ესეთი დასაყრდენი ყავს მოსკოვს, ძლიერი საკმაოდ ორივეგან ესტონეთში და ლატვიაში, მათ შიშის საფუძველი აქვთ, რა თქმა უნდა, საკმაოდ სერიოზული. ლიტვას რაც შეეხება, ლიტვა ბოლო წლებში იქცეოდა უცნაურად, დაუპირისპირდა ჩინეთსაც, არა მხოლოდ რუსეთს, ჩინეთსაც დაუპირისპირდა რაღაც სანქციების შემოღება დაანონსა ჩინეთის წინააღმდეგ. ანუ მათ ბოლო პერიოდში დაიკავეს მკვეთრად ანტირუსული გასაგებია კი ბატონო, მაგრამ ამას დაემატა კიდე ლიტვის უცნაური პოლიტიკა, ანტირუსულც დაემატა ანტიჩინურიც. ასეთ სიტუაციაში, როცა შენ, ესე ვთქვათ, დაპირისპირებული ხარ გეოგრაფიის გამოისობით რუსეთთან, გასაგებია, კიდე გაუპირისპირდი რატომღაც ჩინეთს და კიდე ამასობაში გაჩნდა საფრთხე, რომ ტრამპის გამო და მერე იდეაში შეიძლება ვენსის გამო ამერიკა რაღაცნაირად რეგიონიდან გავიდეს, რა თქმა უნდა გეშინია, პანიკური შიში გაქვს, ხო, ეს გასაგებია და ახსნადია. პოლონეთს მე არ მგონია რამე პრობლემა იყოს, პოლონეთი არის ძლიერი შემდგარი სახელმწიფო და ეხლა რუსეთს ნამდვილად არ აქვს იმის თავი, რომ პოლონეთთან ომი დაიწყოს, ეს სრული სიგიჟე იქნება. და რაც შეეხება უკრაინაში სამომავლო სცენარებს, არსებობს ცხადია ყველაზე მძიმე სცენარის ალბათობა უკრაინის, რომ რაღაც ტერიტორიის ნაწილი საერთოდ სხვებმა მიიერთონ, არა მხოლოდ რუსეთმა. ეგეთი მძიმე სცენარიც არ უნდა გამორიცხოთ სამწუხაროდ. იმედია იქამდე არ მივა საქმე, რომ გალიჩინა ანუ ლვოვის მხარე პოლონეთთან წავიდეს სიტყვაზე. ეგეც არაა გამორიცხული პრინციპში. ყველაზე უფრო, ესე ვთქვათ, რეალისტური სცენარი არის რაღაც შუალედური ალბათ, რომ უკრაინა რომელიც იქნება არაოკუპირებული, იქ ასე თუ ისე შედგება არჩევნები, აირჩიევენ რაღაც მთავრობას პროევროპულს, ნუ ხე ევროკავშირში როდის შევლენ ეს ღმერთმა უწყის ძალიან რთული სათქმელია, მე არ უყურებ მანდ სამწუხაროდ მანდ მაინც ვთქვათ ოპტიმისტურად არ უყურებ ევროკავშირის გაწევრიანების შანსებს, იმიტომ რომ უკრაინა ჯერ უნდა დალაგდეს პოლიტიკურად, ეკონომიკურად, უნდა ჩაიდოს შინ ფული, რომ ეს. განადგურებული ინფრასტრუქტურა და შენობები აღდგენს ამას დაჭირდება რამდენიმე ტრილიონი ალბათ და რამდენიმე ტრილიონი არ გააჩნია ევროკავშირს და ამერიკა ამის გადამხდელი ცხადი არ არის. არც რუსული გაყინული აქტივები არ არის ამდენი, რომ ეყოს ევროპას. ამ ბოდიში უკრაინას. ასე რომ ამ სახით უკრაინის მიღება ევროკავშირში და შესაბამისად ევროკავშირის მიერ საკუთარ თავზე აღება მთლიანად უკრაინის ხელახალი, ესე ვთქვათ, ამ დანგრეული ნაწილის აშენების და განვითარების ძალიან მძიმე ტვირთი იქნება. და აი ეს დიდ პრობლემას გააჩენს გეთანხმებით და შეიძლება აი ამანაც შეუწყოს ხელი უკრაინის შიგნით, იმ უკრაინის, რომელიც გადარჩება ოკუპაციისგან, უკრაინის შიგნით შეუწყოს ხელი ძალიან საკმაოდ სერიოზულ სკეპტიციზმის განვითარებას, რომ რა მივიღეთ საბოლოო ჯამში, ისინი ამ კითხვას დასვამენ და ალბათ ევროკავშირში ბრიუსელში ეს ესმით, რომ შეიძლება უკრაინეთში გაჩნდეს აი ესეთი მკვეთრი ანტიევროპული განწყობები და ამიტომაც ეუბნებიან, რომ თქვენს გვერდით ვართ. მაგრამ თქვენს გვერდით არა რას ნიშნავს? ეს გავშიფროთ, მოდი. ფულს მოგცემთ? კი ბატონო, რაღაც ფულს მისცემენ, მაგრამ ამ შემთხვევაში ევროკავშირს ფული ელევა. ჩვენ რო იყავით ეხლა ბუდაპეშტში, იქ მოვისმინეთ სერიოზული ხალხისგან, არა მხოლოდ უნგრელებისგან, ეხლა ვინმე არ იფიქროს, მარტო უნგრელები იყვნენ, უკრაინელებიც იყვნენ იქ, ხო, ევროპელებიც, სხვა ევროპული სახელმწიფოები იყვნენ, ამერიკელი იყო, რუსიც იყო, აზერბაიჯანის სომეხი და ასე შემდეგ. იქ მოვისმინეთ, რომ ევროკავშირს ამ ეტაპზე ფული ელევა და რისი იმედი აქვს? გაყინული რუსული აქტივების. რომელიც არის ერთი წლის ბიუჯეტი. ზუსტად, ეყოფა ერთი წელი, კი, და კი აი კიდე ერთი წელი წავა, ბოლოს სად თავდება? ერთი წელი თუ გაგრძელდება ეს ომი და უკრაინამ გაქაჩა ეს ერთი წელი იმ ფულით, რომელსაც ეხლა რუსეთს წაართმევენ, იმის მერე რაღა დარჩება, საიდან მოიტანენ ფულს? იმის მერე წასართმევი ფულიც აღარ დარჩება რუსეთს და აი მერე რას ვაკეთებთ და ეს არის მთავარი შეკითხვა, ხო? საითკენ მივდივართ? არა, თან იმ პირობებში, როცა სტატუს კვო არ იცვლება, ანუ game changer-ი რა უნდა იყოს? ფული იქ მეტი ვერ გაჩნდება, ომში ჩართვას არ აპირებენ ეს სახელმწიფოები, ძალით დახმარებას სხვანაირად არ აპირებენ და რუსეთს მეტი არგუმენტი აქვს ჩინეთს ან სხვას უთხრას, რომ ნახე, ანუ ეს მოცემულობა არ იცვლება და თან გუშინ არგუმენტად გამოვიყენეთ, რომ არის ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც ანუ საათი წიკწიკებს. ეს არ არის, შეიძლება რუსეთმა მართლაც შეასრულოს ვთქვათ თავის დაპირება, რომ იცით ჩვენ 7-21 წელი ვიომეთ და ეხლა მზად ვართ ვიომოთ ხანგრძლივი ომი, მაგრამ იქ არსებობს ამერიკის ფაქტორი, სადაც ვინ რამდენჯერაც არ უნდა გახდეს პრეზიდენტი, დრო ამ საპრეზიდენტო არჩევნების, ანუ ეს კალენდარი არ იცვლება, ხო? ანუ ტრამპის ყოველდღიურად ტრამპის ვადა ილევა. ერთი წელი უკვე გავიდა, ხო? და ანუ მას მერე შუალედური არჩევნები აქვს. ანუ მას თავისი კალენდარი აქვს, მან ეს ყველაფერი თან დროში უნდა მოასწროს. ეს არ არის უსაზღრო. და საერთოდ ეხლა სხვათა შორის ნუ გავითვალისწინოთ ის ფაქტი, რომ ამერიკის საგარეო პოლიტიკაზე საკმაოდ დიდ გავლენას ახდენს ხოლმე შიდა პოლიტიკა, არჩევნები, კონგრესის არჩევნები, შუალედური არჩევნები, რაც მოდის ხოლმე ხშირად არის საკმაოდ. ნუ თავისთავად როცა საპრეზიდენტო არჩევნები მოდის, ეს ძალიან დიდ დროს და ენერგიას ართმევს. იმიტომ რომ ამერიკული საარჩევნო კამპანია გადართულია როგორც წესი კონცენტრირებულია შიდა პრობლემებზე უფრო მეტად. ეხლა მე მგონი პირველად არის ალბათ, რა ვიცი, ცივი ომის შემდეგ რომ ამერიკაში საარჩევნო კამპანიის დროს ხანდახან საუბრობენ ხოლმე საგარეო პოლიტიკაზე, ძირითადად სწორედ უკრაინის გამო, ძირითადად, მეტი არაფერი. მაგრამ ისე დონეზე ცხადი არა, როგორც საუბრობენ, რა თქმა უნდა, გასახადებზე, სამუშაო ადგილებზე, მთავარი მაინც ეს არის, ეკონომიკაც რა თქმა უნდა, ეს არის. ხო და ამიტომაც ამაშია საქმე. უკრაინელები რო ელოდებიან ევროპისგან მხარდაჭერას, ჯერჯერობით მხოლოდ ფულში გამოიხედება ეს, ხო? ევროპა იქ ჯარს არ აგზავნის და არც გააგზავნის, ცხადია უკვე, მით უმეტეს. არც კრიტიკულ იარაღს არ აქვს. კრიტიკულ იარაღს, ხო, არც აქვს რეალურად ისეთი რაოდენობის იარაღი. ჯარის გაგზავნა თუ უნდოდა, აქამდე გაგზავნიდა მაშინ, როცა უპირატესობა რაღაც დონეზე ქონდა უკრაინას, ესე კიდე 3 წლის წინ. ეხლა რაც უპირატესობა აქვს რუსეთს, მით უმეტეს არ გაგზავნიან, გამორიცხულია ეს ცხადია. და რა თქმა უნდა, ამას უკრაინელები ხვდებიან. ანუ რა გამოსავალი რჩება უკრაინას? ახალი სერიოზული გაწვევის ტალღა, რის ხარჯზე, რომ დაწიონ გაწვევის ასაკი. გადაიტანს ამას ეხლა ზელენსკის მთავრობა, რომელიც გარღვეულია სერიოზულ კორუფციულ სკანდალში და დასუსტებულია. აი ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა, რომელზეც საქართველოში თითქმის არ საუბრობენ. და ეს ეხლა არის შეიძლება ითქვას, არის უპირველესი პრობლემა ზელენსკისთვის უკრაინის შიგნით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დაუპირისპირდა მას ძალიან ბევრი. აი ტიმოშენკო და სხვები დაუპირისპირდნენ. არა, უკვე თავის გუნდის წევრებიც აკრიტიკებენ, ხო, ამ ყველაფრის გამო. სცენარი, სადაც რეალისტურია, იმიტომ თუ ჩვენ ვნახეთ სულ რაღაც 30 წლის წინ ეს იუგოსლავიის და ეს ბალკანური სცენარი, როცა დიდი სახელმწიფო ეს დაიშალა რაღაც ნაწილებს შორის და ნახეთ ომი, ანუ ეს ხალხი, ეს ჯარი არსებობს უკრაინაში. თუ კი ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ მთელი ეს ნაბუს ამბავი ეს არის მიბჯენილი დანა, ეხა გაახსენდათ, ეხა ეს მანამდე არ ქონდათ ინფორმაცია, იმისთვის რომ პრაქტიკულად ზელენსკიზე ზეწოლის ინსტრუმენტია იმისათვის, რომ ის აიძულონ რაღაცა. ამიტომაც არ არის შემთხვევითი, რომ ორი წლის წინ ნაბუს გაუქმება მოინდომეს, მაგრამ არ გამოვიდა. ხო, ის მიხვდა რომ ეს ესე იყო და ამას ჩვენ ვნახეთ. ანუ არაფერს არ მოყოლია პროტესტი უკრაინაში, ამის გარდა ჩვენ ვნახეთ აი ეს რაღაცა ცოტა ესეთი არასამთავრობო შეფერილობის ადამიანები ამ მუყაოს პლაკატებით, ისეთი ძალიან ცნობილი ხელწერით, გამოსული საპროტესტოდ და მას არ მისცეს ამის საშუალება და დღეს ეს ნაბუ ამოქმედდა რეალურად და ამხილა არა მარტო ის რაც ამხილა კიდე რამდენი აქვს წარმოიდგინე ხო ეს გასამხილებელი, იმიტომ რომ ხო მილიარდებზეა ლაპარაკი, ამ მილიარდებს მარტო უკრაინაში არ იპარავენ, ხო ვინც აძლევს იქითაც რჩება ხოლმე. ყოველ შემთხვევაში ეს არქიტექტურა გასაგებია და უსაფრთხოების გარანტიების მოთხოვნაც. და ეს შეიარაღებული ძე ყველა შეიძლება კმაყოფილი არ დარჩეს და ყველას რაციონალურად ვერ აუხსნი, რომ ეხლა ეს არის ცუდსა და უარესს შორის გაკეთებული არჩევანი ცუდის სასარგებლოდ. ვიღაც შეიძლება დარჩეს უკმაყოფილო. ჩვენ შეიძლება ვნახოთ იქ სამოქალაქო ომიც, რაღაცა ნაწილები გამაგრდნენ, ზოგი უჟგოროდში, ზოგი იმ ლვოვში. ანუ კაცმა არ იცის ეს პროცესი. ნუ ეს მძიმე სცენარი სამწუხაროდ ჩვენ ეს რუსეთშიც კი ვნახეთ, ხო, ანუ პრიგოჟინის ამბოხი რაღაც ამ ბოლო დროს არ და მოდი გავითვალისწინოთ ეგეთ რაღაცა, ესეთი მძიმე სცენარი რაც შენ აღწერე, ერთხელ განვითარდა უკრაინაში, საუბარი მაქვს მე 1918 წელზე. როცა უკრაინა გახდა დამოუკიდებელი. ამის ყველა ყველას ებრძოდა. კი, ყველა ყველას ებრძოდა. მაშინ როცა პეტლიურა აკონტროლებდა უკრაინის დიდ ნაწილს, მაშინ რაღაც განდევნეს ღეტმანი, რომელიც იყო გერმანელების დასმული, მახნო აკონტროლებდა სამხრეთ ნაწილს. ხო, ანუ მსგავსი სიგიჟე მოხდა ერთხელ. ეხლა ეხლა მე 2014 წელს როცა მოხდა ყირიმის ანექსია, იმედი გამიჩნდა მაშინ, რომ აი გაიღვიძებდა უკრაინული ნაციონალიზმი, რომელსაც ცხადია ჰქონდა სერიოზული პრობლემები იდენტობის. და ეხლა როცა ამ ომის დროს, ეხლა ამ სკანდალმა მე იმითაც პირდაპირ ვიტყვი, ეხლა შოკი მოახდინა ჩემზე ამ სკანდალმა, იმიტომაც არა მხოლოდ იმიტომ, რომ უბრალოდ ფული მოიპარეს. მე მაინც ველოდი, რომ ასეთი მასშტაბის ომი, ესე ვთქვათ, უკრაინელებს შეკრავდა სახელმწიფოებრივად მოაზროვნე, ესე ვთქვათ, ელიტა ჩამოყალიბდებოდა რა და არ მეგონა თუ მართლა კიდევ ამდენ ფულს მოიპარავდნენ. აი როცა აი ამ ომის პირობებშიც ამდენი ფული მოიპარეს, ეს რა თქმა უნდა არ არის მანდ ამის კაი ნიშანი. ეს ნიშნავს იმას, რომ ჯერჯერობით მაინც ვერ შეიქმნა იქ სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ელიტა და კვლავაც არსებობს იდენტობის პრობლემა, როგორც ჩანს, ანუ ეს დაემსგავსა ამ ავღანურ კამპანიას, როცა ავღანეთში 20 წელი აშენებდნენ რაღაც უსაფრთხოების სისტემას ამერიკელები, მაგრამ საბოლოო ჯამში, როცა თალიბანი ისევ დაიძრა და უთხრეს, რომ თქვენ უნდა იომოთ და ჩვენ დაგეხმარებით, ის ყარზაი ეუბნებოდა, რომ არა, აი შენ ნუ იქ იმათ დასმულ მთავრობას, ამერიკის დასმულ მთავრობას როგორც გაირკვა, არ ქონდა საბოლოო ჯამში იმდენად დიდი მხარდაჭერა და ამიტომაც მარტივად ჩაბარდა სოფლები და ქალაქები თალიბანს მერე. არა, ნუ ეხლა სკეპსისი ხო ზელენსკის მიმართაც არის, იმიტომ რომ ის რაღაც კონკრეტულ პოლიტიკურ ტურბულენციაში გახდა რაღაც სიტუაციური პრეზიდენტი, ძალიან ისეთი წარსულით რაღაც პროექტს გავდა, მაგრამ მან დაიჭირა ერთგვარი რაღაც ნაციონალისტების მხარე, იმიტომ რომ იქ რაც შენ ლაპარაკობ უკრაინულ ნაციონალიზმზე, აქ ხო შინაარსია მთავარი, რას გულისხმობ ჩვენ ამ ნაციონალიზმში? ეს არის ის აი ესეთი ბანდერული ნაციონალიზმი, რომელიც ეხა დგას, რომ აი მთავარი არის ენა, არმია, აი ამ მიმართულების და შეფერილობის, როდესაც ჩვენ ხედავთ იქიდან გვესმის ჩვენ სხვადასხვა მოაზროვნეები, რომლებიც იძახიან, რომ ეს სხვანაირი უნდა ყოფილიყო, არ შეიძლება რუსული ენის გადევნდა, ჩვენი იდენტობა სხვანაირია, ჩვენ მულტიეთნიკური ვართ. აი ამ ტიპის ახალი სახელმწიფო, ანუ პრაქტიკულად რუსეთის საპირწონე, ოღონდ იგივენაირი პრინციპით აგებული, იქ ვერ გაკეთდა ამ პროექტზე უარი ითქვა და აი დღეს არესტოვიჩი თუ იმას აკრიტიკებს სიტყვაზე ზელენსკის, მისი საფუძველი ამაზე დგას, იმიტომ რომ მას განსხვავებული პროექტი ქონდა მომავლის უკრაინის. ამაზე ეხლა გაუჩნდა ეგ პროექტი, თავის დროზე მახსოვს. თავის დროზე ამ პროექტზე ლაპარაკობდა, ეხლა უბრალოდ პირდაპირ კრიტიკაზეა გადასული, ანუ უკვე როგორც დამარცხებულ ძალას აკრიტიკებს. აი სხვა შორის მოდი რა შეიძლება გავიხსენოთ ხა, ზუსტი პარალელი ცხადია არ არის, მაგრამ აი ყაზახეთი ავიღოთ, კიდევ ერთი უზარმაზარი პოსტსაბჭოთა სახელმწიფო. ყაზახეთი მაშინ როცა იშლება საბჭოთა კავშირი, როცა იღებს დამოუკიდებლობას, თავზე ეცემა ეს უპრობლემოდ, განსხვავებით ჩვენგან, ჩვენ ლამი შევეწირეთ ხო დამოუკიდებლობის მოპოვებას, ამდენი უბედურება გადავიტანეთ. ყაზახეთში თითქმის არავინ არ საუბრობდა ყაზახურად, ნუ ქალაქებში ყოველ შემთხვევაში, რუსულენოვანი იყო თითქმის თავიდან ბოლომდე. უზარმაზარი რუსულენოვანი დიდი უმცირესობა ჩრდილოეთ ნაწილში და კიდევ ერთიც ეხლა ყაზახეთს როგორც ასეთი სახელმწიფოებრიობა ბოლოს როდის ქონდა? სტალინმა მოუხაზა ყაზახეთს ტერიტორია საბჭოთა კავშირის ფარგლებში 1936 წლის კონსტიტუციის მიხედვით, თორე ისე შედიოდა რუსეთის ფედერაციაში ჩვეულებრივად, ხო? მაგრამ ნაზარბაევის ფაქტორმა იმუშავა, გაუმართლათ მათ, რომ ესეთი ლიდერი ყავდათ. მან დაიწყო მეთოდურად ძალიან ნელა, ისე რომ არ გაეღიზიანებინა რუსეთი, ყაზახეთის ყაზახეთიზაცია, მოდი ესე ვთქვათ, ყაზახური ენის დამკვიდრება. დედაქალაქი გადაიტანა სწორედ იქ, სადაც რუსულენოვანი მოსახლეობა ცხოვრობდა. რატომ? რომ იქ შეეტანა სწორედ ყაზახური ელემენტი. აი ძალიან ესე ვთქვათ მეთოდურად მოახდინა ეს ყველაფერი. ისე რომ არ გაიფუჭა ურთიერთობა. აბსოლუტურად. მაგრამ როცა შენ ცხოვრობ ევროპაში და როდესაც კიდე არსებობს გეოპოლიტიკური გეგმა, რომ შენგან ვიღაცამ ანტირუსეთი გააკეთოს. აი მაგისკენ მივდივარ. და დაიწერა ეს ზუსტად მაგითკენ მივდივარ, გეთანხმები კი. უკრაინა ჯერ ერთი რომ არ გაყვა მსგავს გეგმას და იმიტომ რომ ფაქტიურად როცა 2014 წელს ყირიმი წაართვეს რუსებმა, ერთ თოფი არ გავარბნილა. ანუ ჩაბარდა იქაურობა პირდაპირ რუსებს, იმიტომ რომ ისინი რუსებად გრძნობდნენ თავს, ანუ უკრაინის მთავრობამ რამდენი მთავრობა გამოიცვალეს იმ დროისთვის, ოთხი მგონი, ხო? ვერ მოალთინა ყირიმელების ინტეგრაცია ვერანაირად და ვერ დონბასელებიც როგორ გაიწყო უდიდესი ნაწილის. ყირიმი შეიძლება თითქმის 100%-ის და უდიდესი ნაწილის დონბასელების. ეს იყო სერიოზული პრობლემა მათი, ანუ ეს ვერ ქნეს. რატომღაც აი ეს ვერ გაიაზრეს, ეს ექცეოდა ოდესღაც პრობლემად. და პლუს ამას დაემატა ის, რომ ცხადია ეხლა ვიღაცებმა მოინდომეს ანტირუსეთის პროექტის განხორციელება იქ. მე პირველად როცა მოხვდი კიევში, ძალიან მიყვარს ეს ქალაქი და კაი მოგონა იმაკავშირებს. 2007 წელი იყო და მოხვდი დაახლოებით ისეთ დახურულ შეხვედრაზე, რომელიც ეხლა ქონდა ბუდაპეშტში. ანუ ეხლა ეს დახურული შეხვედრებითაა საინტერესო. იქ სიმართლეს ლაპარაკობენ, არ ყელყელაობენ და არ იპრანჭებიან და ხო, პროპაგანდით არ არიან დამოკიდებული და დაკავებულები არ არიან პროპაგანდისტული მესიჯების გავრცელებით. და იქ მე გაუგნებული დავრჩი, ესე ვთქვათ, ჩემი პირველი, ესე ვთქვათ, გასვლა იყო აი ამ სივრცეში უკრაინისკენ, ვგულისხმობ, რა სერიოზულად მუშაობდა იქ იგივე პოლონეთი. ძალიან სერიოზულად მუშაობდა იგივე პოლონეთი. და რაც რა თქმა უნდა ეხლა აბსოლუტურად ბუნებრივია, იმიტომ რომ ოდესღაც ნაწილი ახლანდელი უკრაინის იყო პოლონეთის შემადგენლობაში, ოდესღაც პოლონეთი იყო ძალიან ძლიერი სახელმწიფო რეჩ პოსპოლიტა, მოსკოვიც კი აიღეს, ხო? და უკრაინაზე მთლიანად მათ შეჭირათ თვალი. და როცა უკრაინის მთავრობა როგორც ჩანს ვერ შეაფასა აი ეს ამდენი პრობლემა ერთად, რომ იქიდან შენზე თვალი უჭირავს სხვას, საქმე მას რუსეთს უჭირავს თვალი, ევროპაში არის ნაწილი, რომელსაც უნდა რომ გაქციოს ფორპოტად რუსეთის წინააღმდეგ, ამხელა რუსულენოვანი უსიერთობა. ამას ვერ მიხედეს. ვერ მიხედეს ერთმა ჩემმა მეგობარმა მითხრა, რომელიც ჩემზე უკეთ იცნობს უკრაინას, ნაცხოვრები უკრაინელიც იცის, რომ ნუ კიეველები ცოტა არ იყოს ზემოდან უყურებდნენ დონბასელებსო, ყირიმელებსო, რაც გასაგებია ხა, კიევი ფანტასტიკური ეროპული ტიპის ქალაქია. და კი, ზემოდან ყურება ერთია, მაგრამ ნუ ხა მეორე მხარე ხო უნდა გაითვალისწინო, რომ ის თუ არ აქციე შენს მოქალაქედ თავიდან ბოლომდე თუ არ იგრძნობს ის თავს შენ მოქალაქედ, მერე შეიძლება მტერმა გამოიყენოს შენს წინააღმდეგ. როგორც ჩანს, აი ეს მოხდა ხო ჩვეულებრივად. შენ მართალი ხარ, იმიტომ რომ მე ყაზახეთში რამდენჯერმე მომიწია ჩასვლა და აი იქ ეხა ეთნიკურ დონეზე ძალიან მკაფიო არის ეს სხვაობა, ხო, ჩვენ იქ ესეთ ნარევს ისეთაც ვერ ნახულობ, ანუ ან მკეთრად გამოხატული აღმოსავლური გარეგნობის ადამიანები არიან, ნამდვილი ყაზახები, ესე ვთქვათ, ან ჩვეულებრივი ეთნიკური რუსები. ანუ შენ რო ესეთ რუს ბრჭყალებს ჩვენი გაგებით, ხო, რო კითხო, ის გეუბნება რომ მე ვარ ყაზახი. ჩვეულებრივად, ანუ იქ ყაზახეთის მოქალაქე გეუბნება რომ არის ყაზახი, მიუხედავად იმისა, რომ ეთნიკურად მკვეთრად განსხვავდებიან ერთმანეთისგან, მაგრამ მათი იდენტობა არის აბსოლუტურად ესეთი მთლიანი რა. ეს იყო ჩემთვის ძალიან ისეთი გასაოცარი. რო დაუბრუნდეთ ჩვენ, ხო, ეს მომავალი ძალიან რთულია, რამდენიმე ისეთი სცენარი შეიძლება არსებობდეს და ამ შემთხვევაში მაინც მგონია, რომ ეს უკვე რაღაცნაირად ამერიკას უკვე ეს ერთგვარად დათმობილი აქვს, უბრალოდ აქ ლაპარაკი არის, აი როგორ მოხდება ეს შეთანხმება. და აი აქ ჩნდება სწორედ ეს 28 პუნქტიანი, რომელსაც ჯერ გაჟონა, მერე დაადასტურეს და შენ ცოტა ხნის წინ აი დღეს დაწერე კიდევაც აი 28 პუნქტის შეფასება, ჩვენ მშენელსაც შეიძლება უთხრათ და ბოლოსში გაქვს ესეთი ფრაზა, სადაც ამბობ, რომ ამაზე რომ პროფესიონალებმა არ იმუშავეს, ის რამდენიმე პასაჟს ეტყობა კიდეც და რა იგულისხმება? იქ საუბარი იყო, რომ რუსეთი და ამერიკა უნდა გადაერთვნენ, რუსეთს და ამერიკას ერთმანეთში გაფორმებული აქვთ რამდენიმე შეთანხმება, რომელიც ეხება ბირთვული შეიარაღების კონტროლს. და იქ ნახსენები იყო ერთ-ერთი ესეთი შეთანხმება, რომელიც დიდი ხანი ამოიწურა, რომ ამაზე უნდა იმუშაონო. ანუ შეეშალათ შეთანხმება, არასწორი შეთანხმება ჩაწერეს, ორმხრივი შეთანხმება ბირთვული შეიარაღების კონტროლის. და აქედან ჩანს, ცხადია, რომ იმუშავეს როგორც ჩანს არადიპლომატებმა. ანუ შეიძლება იმუშავა იქიდან ვიტკოფმა, რომელიც არ არის დიპლომატი და რუსეთთან იმუშავა დიმიტრიევმა, ხო? ის რო ეხლა დავწერე კიდევაც, რომ ეხლა რუსებმა რუსულად დაუწერეს სიგიჟეა, იმიტომ რომ ეს დიმიტრიევი ინგლისურს მშვენივრად ფლობს, სტენფორდში არის ნასწავლი და სისულელეა, რომ რუსებმა ეხლა რუსულად დაწერილი გეგმა მიუტანონ ამერიკელებს, ეს სიგიჟეა ჩვეულებრივი. და ამიტომაც ეს ლოგიკური ვერსია გამიჩნდა, რომ როცა ჩაუტანეს ამერიკელებმა ვენსის მეგობარმა ჩაიტანა დრისკოლმა, დრისკოლი არის არმიის მინისტრი, სეკრეტარი, დრისკოლმა ჩაუტანა უკრაინელებს, როგორც ჩანს იქ თარგმნეს მერე უკრაინულად და მერე გონჩარენკომ, ცნობილმა გონჩარენკომ, როგორც ჩანს ეს უკრაინული თარგმნილი ვერსია მერე გადასცა პრესას და როგორც ჩანს მერე ეს უკრაინული ვერსია თარგმნეს ინგლისურად. ფიქრობ თუ არა, რომ მაინც მე მაგალითად ეხლა როცა ვფიქრობ, კი ეხლა ბევრი გამოხატავს სკეპსისს, ამას ხელი არასდროს არ მოეწერება, პუტინის მერე ჩვენ გვესმის ხოლმე ესეთი არგუმენტი, რომელსაც დამაჯერებლად ბევრი. ესეთი გლობალისტი ამბობს ხოლმე, რომ პუტინს უნდა ომის გაგრძელება, იმას არ უნდა სინამდვილეში მშვიდობა, აი რატო ლაპარაკობენ პუტინს რა უნდა, როცა მაგიდაზე რაღაცა დევს და შენ უბრალოდ ამაზე უნდა დააფიქსირო ხო პოზიცია, მაგრამ ამ ჯერზე მე მაინც აი 50-ზე მეტი პროცენტი მგონია, რომ სერიოზული შანსია, რომ ეს შეთანხმება გაფორმდეს. 28 თუ იქნება უცვლელი, მე მგონი პუტინი ამაზე წავა, არა გამორიცხული. არა, ხო ეხა ეს მისი მონაწილეობით რა თქმა უნდა ეს მოხდა და იქ უკვე ტექსტსაც ეტყობა, რომ ვთქვათ მას უკვე აქვს ჩადებული, რომ რა შეიძლება დათმოს, რა არის მეორე ხარ, რაღაც არის პირველხარისხოვანი რა. და მე მგონია რომ იმას სიტყვაზე არ დათმობს და იმიტომ რომ იქ ნაღმებიც არის ბუნებრივია ჩადებული. ეხა შენ თუ 100 დღეში იმას არჩევნებს ჩაატარებინებ, შენ თუ რუსულ ენას სტატუსად აღიარებინებ და სხვადასხვა რამეს, ეს წარმოადგენს რუსული პოლიტიკის ისეთ რბილ ძალას, რომ ის ადრე თუ გვიან იქ მთლიან უკრაინაში შეცვლის ამ ნუ ეგ არ ვიცი ეხა ომის მერე რამდენად იმუშავებს იქ რუსული ძველა კაცმა არ იცი, მაგრამ აქ ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი არის დონბასის დათმობა რუსეთისთვის. დონბასი 2014 წლიდან მოყოლებული უკრაინელებმა გაამაგრეს სერიოზულად, იქ სერიოზული ფორტიფიკაციები გააკეთეს. დონბასის დაცლა ნიშნავს იმას, რომ ისინი დაიხევენ უკრაინელები ისეთ ტერიტორიებს, სადაც ფორტიფიკაციები პრაქტიკულად არ არსებობს. ამიტომ გავს ეს დოკუმენტი კაპიტულაციას, როცა ამ სიტყვას ვახსენებთ ხოლმე. მერე უკვე ძალიან მარტივი იქნება უკრაინის აი ამ კუთხით თავდაცვისმცოდნიანობის გაჩერებას და მთლიანად რაღაც აი ამ ახალ მოცემულობაში გადაყვანას, მაგრამ მერე ხვალ და ზეგ გრძელვადიან პერსპექტივაში ეს ხო ეს ხელისუფლება სულ ესე ხო არ იქნება, რა შეიცვლება უკვე იქ მანდევს სწორედ საფრთხე. ამაშია საქმე, ანუ ამ კუნთის მიხედვით შეიძლება ითქვას, რომ არსებობს საფრთხე უკრაინის, როგორ ვთქვათ, აი კასტრაციის რა. იმიტომ რომ შენ თავისი უნარიანობას აი უნახევრებ, შეიძლება ითქვას, ჯერ ჯარს ხო უმცირებენ, მაგრამ კიდევ უფრო სერიოზული დანაკლისი იქნება ფორტიფიკაციებზე უარის თქმა. თუმცა აქ მეორე ვარიანტია ეხა. იტყვის ვარს უკრაინა და ევროპა, ანუ თავის ვერსიას შესთავაზებენ რუსებს, აქეთკენ მიდის ყველაფერი. რუსები ცხადია ამაზე არ მოაწერენ ხელს. გაგრძელდება ომი და გაგრძელდება ომი ამ ფორმით და ეს ფორმა ცხადია ეხლა ყველა ხვდება უკვე ამას, მეგონი, არ გადარჩა არავინ. ეს ფორმა ომის, ეს ფორმა მიმდინარეობა, საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა რუსეთს უფრო აწყობს, იმიტომ რომ ეს გამოფიტვის ომია და გამოფიტვის ომში იგებს ის, ვისაც ყავს მეტი ცოცხალი ძალა და ვისაც არ ენანება თავის ცოცხალი ძალა. იგებს, მაგრამ საბოლოო ჯამში მან შეიძლება ხანგრძლივი ომის შედეგად უბრალოდ წაიღოს უკრაინული ტერიტორია, თუნდაც მთელი უკრაინაც რომ წაიღოს, მაგრამ ანუ ევროპული პოლიტიკა არის რომ მე ამასობაში ვიგებ დროს და დანარჩენ ევროპას, მოდი ესე ვთქვათ, ვამაგრებ რა. და შენ რა დაგრჩევდა? შენ იქნები ისევ იზოლირებული. მე მგონია რომ სწორედ ეს არის ის სცენარი, რაც ამერიკელებს არ აწყობთ, იმიტომ რომ ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს მცივი ომის პირობებში და დაბრუნებას, როდესაც რკინის ფარდა სადღაც რაღაც ხაზზე. მოდი დავაზუსტოთ ცივი ომის პირობებში დაბრუნებას, როცა სამი დიდი სახელმწიფოდან, ჩვენ რაღაც სამი დიდი სახელმწიფო გვაქვს მსოფლიოში, უძლიერესი ამერიკა, მერე ჩინეთი, მერე რუსეთი, რომ ამერიკა იქნება უმცირესობაში, ჩინეთი, რუსეთი მის წინააღმდეგ, ხო, აი ეს არის. აი ეს მოცემულობა ამერიკა როგორც სუპერსახელმწიფო ხვდება, რომ ეს არ აწყობს და ამას დაემატა აი ამ დიდ სახელმწიფოებს კიდე საკმაოდ წონიანი სახელმწიფოები, რომელიც იქითა ბანაკში რჩებიან. ინდოეთი, ძალიან რთული ვითარება სამხრეთ ამერიკაში, გადაგაყლაპინებს მერე ვენესუელას, ანუ ის ამერიკული ძველი დოქტრინა, რომ დასავლეთ ნახევარსფეროზე ის ბატონობდეს, ესეც კითხვის ნიშნის ხო, ნუ ნახოთ ვენესუელა. მაგრამ მე რის თქმა მინდა, იცი რომ აი სწორედ რომ ამერიკის ინტერესი ერთის მხრივ ესე გამოკვეთილი ჩანს და ესეთი ჩავარდნილი შეთანხმებებიც ვნახეთ, ეხა შენ ისევ ერთგვარი ბილდაპი გააკეთო კიდევ ახალი რაუნდის, რაღაცა ახალი მექანიზმები აამუშაო, ნაბუ აამუშაო, ზეწოლის ამ მეთოდებს მიმართო და ბოლოს მიხვიდე იქამდე, რომ ისევ რაღაცა ბალტიისპირულმა პოლიტიკამ შენ ეს ისევ ჩაგიშალოს, ესეც რამდენად ის არის, ესეც თავმოყვარეობას ლახავს, ესეც შეურაცხყოფილია. ნუ ის რომ კაია კალას პროექცირებას აკეთებ, რომ ხარ სუპერ სახელმწიფო და ვერ ახერხებ, რომ უბრალოდ ანუ ზელენსკის კი, აი ის რომ კაია კალას არ შეხვდა რუბიოც კი ხაზს უსვამ, იმიტომ რომ რუბიო უფრო უჭერს მხარს აშკარად უკრაინას ვიდრე ვენსის ფრთა. შეიძლება ითქვას ევროპულ პოლიტიკას დამოკიდებულებას, ანუ ვისაც არ სურს როგორც ჩანს, ნუ დაიღალა იმითი, რომ ეხლა საბოლოო ჯამში უნდა უთანხმოს ეს ყველაფერი ევროკავშირის ბიუროკრატიას, რომელიც ეხლა ჩვენ ვიცით ყველამ, რომ ტრამპის ადმინისტრაციას ევროპული ბიუროკრატია რბილად რომ ვთქვათ, მაინდამაინც გულზე არ ეხატება, ხო? და აი ეს მომენტია სერიოზული ტრამპის გამაღიზიანებელი ცხადია ტრამპისთვის. რომელიც ღიად უჭერს მხარს იგივე ორბანს, რომელიც არის დაპირისპირებული ვთქვათ ურსულასთან და ასე შემდეგ. კი ბატონო, ხო და ამიტომაც ვამბობ, რუბიოს კი გამეორებ არ შეხვდა კაია კალას. ხო და აი სწორედ ამის გამო რასაც ვამბობ, რომ ანუ ჩემთვის ცოტა რთული მისაღებია, რომ სუპერ სახელმწიფო მორიგ ჯერზე უნდა ჩაფლავდეს თავის სამშვიდობო ძალისხმევაში, ხო, რაც აქვს გაცხადებული. იმიტომ რომ ის რეგალიები ვითი წერს რა, ძალიან მყიფე მშვიდობებია თუ მან რამეს მიაღწია, კაცმა არ იცის. მაგრამ აშკარად მოსწონს რომ დაიწერა. მაგრამ მას მოწონს აი ამ რო ომი დაამთავრე. მონიშნების გაკეთება, რომ ის ამთავრებს აქ ომებს და მერე ამას ესე თავის აქტივში წერს, ხო და მას ტრამპს ჩვენ ვიცით, რომ ახასიათებს, არა მარტო ეს, მე რაც უყურებ ტრამპს ზოგადად აშკარად არ მოსწონს ომი როგორც ასეთი. როგორც ჩანს ტიპიური ბიზნესმენია, რომელიც ფიქრობს, რომ ხა ბიზნესისთვის ომი ცუდია. არ მოსწონს აშკარად ომი, რომ ხალხი რო ერთმანეთს ხოცავს, აშკარად არ მოსწონს, ეტყობა. ეტყობა მას, ძალიან ხშირად იმეორებს, რომ აი ამდენი ადამიანი ხოცება და გულწრფელად იმეორებს. ეხლა ჩემი იდეალი ტრამპი არ არის, მაგრამ ეს აშკარად იკვეთება ხოლმე მის გამოსვლებში. ეს ერთი. მეორეც. არ შეიძლება ომის ეკონომიკა არ მოსწონს. ომის ეკონომიკაც არ მოსწონს აშკარად. კი. ხო. ანუ მაინც ეტყობა ძველი მშენებელი რო, ანუ გრევაში ფულის კეთებას ურჩევნია მშენებაში. კი ბატონო, დეველოპერია, კი ეტყობა ეგეც. ღაზაზე ზუსტად ეგ მომენტია და დილის არსად მოიფიქრა რომ აქ რივიერას ავაშენებ. კი, ზუსტად და ისა ზელენსკის უთხრა, არ იყო მანდა მაინც სასიამოვნო საყურებელი რო უთხრა, ეხლა ვაპირებო, გვირაბი გავჭერაო ამერიკიდან რუსეთზეო, შენ როგორ მოგვეწონებაო და იმისთვის შოკი იყო და მე არ მომეწონებაო უთხრა, ანუ ფიქრობს ეხლა ეს ომი რომ დამთავრდება, იმ 28 პუნქტში ხო წერია რომ ერთობლივი პროექტები. ერთ-ერთი პროექტი აშკარად რომელიც ჩაფიქრებული აქვს იმ გაყინული რუსული ფულით არის რომ ააშენონ როგორც ჩანს ალასკიდან რუსეთზე გვირაბი. ნუ ფიქრობს რომ რატომაც არა, ხო? იმიტომ რომ თუ ეხლა ამერიკას, ეხლა თუ ეხლა კი არა ეხლა ამერიკას ელოდება დაპირისპირება ჩინეთთან, ასე დროს შენ თუ გზას გაჭრი რუსეთზე, ეს ნიშნავს, რომ ეხლა შეიძლება შენი მეგობარი არ ხდება რუსეთი, მაგრამ ნუ მთად ეს არ არის, რუსეთი ჩინეთთანაა შენს წინააღმდეგ. მისთვის ძალიან სიმბოლური მნიშვნელობისაა ალბათ. ხედავს, რომ რუსული სახელმწიფო წმინდა ეკონომიკური თვალსაზრისით მაინც სუსტია ამ გიგანტებთან შედარებით. რუსეთი ხედავს ისტორიულ შესაძლებლობას, რომ ის დარჩეს ამ მაგიდასთან ისევ სუპერსახელმწიფოდ და ერთგვარ პოლუსად, ხო? და ერთი მომენტი არ დაგვავიწყდეთ ჩვენ. ჩინური საფრთხე მასაც ემუქრება ელემენტარულად. კი, რა თქმა უნდა, ერთი მომენტი არ დავივიწყოთ ჩვენ ეხლა. ამერიკას ჭირდება ძალიან ეგრეთ წოდებული, რა ქვია, rares კრიტიკული მინერალებს რო ეძახიან, ხო? იშვიათი მინერალები. 80-90% ეხლა მოდის ჩინეთზე ამ მინერალების მოპოვების ხაზს უსვამ. შეიძლება სხვაგან არის, მაგრამ მოპოვება ვერ ააწყეს. და ამერიკა როგორც ჩანს ჩქარობს ამ ომის დამთავრებას იმიტომაც, და ეს აბსოლუტურად ლოგიკურია, რომ უკრაინის ტერიტორიიდან დაიწყოს მოპოვება კრიტიკული მინერალების და ასევე რუსეთს დაეხმაროს ერთობლივი პროექტები ააწყონ რუსეთში, რომ რუსეთს როგორც ჩანს ტექნოლოგიები აკლია ჯერჯერობით, რომ მოიპოვოს კრიტიკული მინერალები. ამერიკას უნდა კრიტიკული მინერალები მოიპოვოს უკრაინაში და რუსეთში, რომ ჩინეთს იყოს ნაკლებად დამოკიდებული. როგორც ჩანს რუსების გათვლაც ეს არის, რომ ეხლა რო არ იყვნენ ბოლომდე ჩამოკიდებული ჩინეთზე, ამის საფრთხე ცხადია გამოიკვეთა ამ ომის ფონზე, ისინი ჩინეთს საკმაოდ მიეწებდნენ და მის უმცროს პარტნიორობად იქცნენ. აი ეს რო რაღაცნაირად დააბალანსონ ჩინური გავლენა, ამერიკას მისცენ უფლება, რომ რუსეთში მოიპოვოს კრიტიკული მინერალები, მოიზიდონ ამერიკული ტექნოლოგიები და ინვესტიციები. აბალანსონ. ჩვენ მოვესწარით 40 წლის წინანდელ წარსულს. როდესაც საბჭოთა კავშირში დაიწყო გარდაქმნა. მე მგონი ეს არის აი შემოbrunების მე კარგად მახსოვს, კი. ხო. და მე კი ვიყავი ბავშვი, მაგრამ მაინც ეს მომენტი მახსოვს და ძალიან, ანუ ეს პრესაშიც აისახა, ხო, დაიწყო ახალი ტალღა. ანუ პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ ცივი ომი სწორედ მაშინ დამთავრდა. ის უკვე დანარჩენი უკვე გარდაუვალი იყო თავის ბერლინის კედელის ნგრევა და ასე შემდეგ. მთავარი იყო გარდაქმნა და ეს რეიგანის ადმინისტრაციის დროს ეს დაწყებული ურთიერთობები უკვე გორბაჩოვის ადმინისტრაციასთან. და რაღაც ერთობლივი პროექტები, რაღაცა მშვიდობის მოწოდებები, განიარაღება, ეს აჭრელებული იყო, ხო, უკვე გლასნოსტის პერიოდში. ესეთი მოწოდებები და ერთობლივი ფილმების გადაღება და ასე შემდეგ. ანუ ტრამპისთვის ეს 80-იანი წლები არის მისი, აი ესეთი რა, უკვე შემდგარი ბიზნესმენია, უკვე სელებრიტია, თან ახალგაზრდაა და ერთგვარი ოქროს ხანა. მოსკოვში იყო ჩასულა მე ჯერვე მაშინ. ხო, მე ეჭვი მაქვს, რომ ის რო ლაპარაკობს, რომ აი ეს დიდებული ამერიკა რო ახსოვს, აი ამ პერიოდს გულისხმობს რა, იქ რო ნიუ-იორკში რო ამერიკის აყვავება იყო 90-იანი წლები ზუსტად. ეს 90-იანი, მაგრამ ეს 80-იანებში ხო უკვე აი ეს პროცესი დაიწყო, ამას ჩაეყარა საფუძველი. მერე უბრალოდ ეს საბჭოთა კავშირი საერთოდ გაქრა, მაგრამ ეს ურთიერთობები ხო დარჩა, ის ბიზნესი და ეს ბიზნესი შევიდა ამ დროს სწორედ, თვითონაც არის ნამყოფი ხო ამ რუსეთში და ამ რესურსის ათვისება და პრაქტიკულად კაპიტალისტურ ქვეყანად გარდაიქმნა რუსეთი. ანუ მას ეს პერიოდი უნდა ახსოვს ოქროს ხანა და იქ ფულის კეთების პერიოდი ახსოვს. ხედავს ამ საშუალებას და უიტკოფის ერთ-ერთი მთავარი როლი ის არის, რომ დღეს საიდან იწყება დიპლომატია, რომ ვინ ვის ენდობა. შეიძლება თუ არა ვიღაცის ნდობა, იმიტომ რომ იქ არიან სკეპტიკოსები, აი მაიკ პომპეოც კი გამოვიდა ეხლა, იმაზე აღარ ვლაპარაკობ რუსეთში ყოფილ ელჩზე მაკფოლზე, რომელიც სკეპტიკოსები არიან და ისინი არწმუნებენ, რომ პუტინი არის დემონი, ამას მშვიდობა არ უნდა, ამას უნდა მხოლოდ ომი, არის ეს ერთი ეს ნარატივი და ისინი ამტკიცებენ ამას თეორიულად. და არის ვიღაცები ისეთ ძეხიან, რომ არა, ამათი ნდობა შეიძლება, ურთიერთობა შეიძლება და რუსებიც კარგად თამაშობენ ესეთ აქ ცივილიზაციური მომენტიც ალბათ ბოლომდე არ უნდა დავივიწყოთ. რა თქმა უნდა, რუსეთი კულტურულად არის უფრო დასავლეთის ნაწილი, ვიდრე. ყოველ შემთხვევაში ჩინეთზე უფრო მეტად დასავლური რუსეთი, ხო? ხო, და ამიტომ ძალიან რთულია სხვათა შორის განასხვავება მას ამ კულტურული რბილი ძალა ძალიან სერიოზულად აქვს, ხო? და ამიტომ ამერიკას ცხადია, პრინციპში ალბათ ამერიკელისთვის უფრო კომფორტული არის ძალიან ადვილია საურთიერთო, სალაპარაკოდ, ასე შემდეგ, ყველანაირად. ეხა იმ ჩინეთის პრეზიდენტმა მე მგონი მარტო ჩინური იცის და ჩინური რთული გასაგებია. ცივი ომის დროს ეხა რამდენი ჯეიმს ბონდის ფილმი გადაიღეს. და ან ჯეიმს ბონდის ფილმებში ძალიან ჯეიმს ბონდის ფილმებშიც კი, რომელიც იყო ესე ვთქვათ, ვიზზე ცივი ომის გმირზე, ხო, გმირზე, რომელიც ებრძვის მეორე მხარეს. აი მეორე მხარეს როცა ებრძვის ჯეიმს ბონდი, ანუ რუსეთს ძირითადად, იქაც კი იკვეთებოდა ხოლმე რაღაც სიმპათია ზოგში ხანდახან შეუყვარდებოდა რუსი შპიონი გოგო, ძალიან ხშირად ორ თუ სამ სერიაში არ უყვარდება რუსი შპიონი გოგო. ხანდახან ხდება ხოლმე რომ ერთად ებრძვის ჯეიმს ბონდი და ვიღაც რუსი კგბ-ს პოლკოვნიკი რეაქციულ ძალებს რუსეთის კგბ-ში, ანუ აქაც კი იკვეთებოდა ხოლმე რაღაც იმედი იკვეთებოდა რუსეთში არსებობენ, ესე ვთქვათ, ნორმალური ჯანსაღი ძალები და არსებობენ ბნელი ძალები. ხო და შესაბამისად ეს ნიშნავს იმას, რომ აი ცივი ომის დროსაც აი ჩანდა აშკარად და პროჩინური არც ერთ ჯეიმს ბონდის სერიაში არ ყოფილა ჯეიმს ბონდი ახლოს ჩინელებთან. არც ერთ სერიაში. ეს ნიშნავს იმას, რომ ცივილიზაციური და კულტურული სხვაობა არის, მაგრამ მაინც ეს არის დასავლეთი, ყველაფერი ეფუძნება ანგარიშს და ყველაზე უფრო რელევანტური არის ის, რასაც ვიძახით ჩვენ, რომ აი ამ გაანგარიშებაში არის ესეთი ტიპის მოცემულობა. ანუ შეგვიძლია თუ არა შევთანხმდეთ, რახან ჩვენი დრო იწურება, რომ დღეს აქვს უკრაინას არჩევანი ცუდსა და უარესს შორის. და თუ რამე, მე მაინც მგონია, რომ თუ რამე ამას აფერხებს ამ არჩევანის გაკეთებას, ეს არის აი იმ დარჩენილი ძირითადად ევროპელი ბიუროკრატების სურვილი, რომ უბრალოდ ესე არ მოხდეს. ანუ ისინი უბრალოდ ვერ იღებენ მოცემულობას, სადაც შეიძლება ამას დაერქვას დამარცხება. იმიტომ რომ ამან შეიძლება გამოიწვიოს ერთგვარი დომინოს ეფექტი. აი თუ შეიძლება მოვასწოროთ ის მომენტი, რომ ამერიკაც არ იყოს სულ ესეთი. ჯერ არც ტერიტორიულად არ იყო დაახლოებით 100 წელი დაჭირდა ხო იმ ზომის სახელმწიფოს გაკეთებას, რაც დღეს ამერიკის შეერთებული შტატებია, მაგრამ 30-იან წლებში დიდი დეპრესიის შემდეგ პრეზიდენტმა რუზველტმა მართლა ეს ფედერალური სახელმწიფო შეკრა ერთგვარად. და ევროკავშირში ჩვენ ვნახეთ ეკონომიკური ერთობა, ესეთი ტიპის პროექტი, რომელიც მაშინ ბუნებრივად ან უნდა გახდეს ისეთი მართლა ევროპაზე უნდა ვილაპარაკოთ თავისი არჩეული პარლამენტით და სხვა ტიპის არჩევნებით და პრეზიდენტით და ასე შემდეგ, ან ემუქრება თუ არა მას ერთგვარი დაშლა, მით უმეტეს, როდესაც ბრიტანელებმა უკვე ეს ლახვარი ჩასცეს მათ გასვლას. ამ სიტუაციაში რაც ეხლა გვაქვს, თუ არ მოხდა ის, რის იმედიც რუბიოს თქმით აქვთ ევროპულ ბიუროკრატიაში, რუსეთში რაღაც ამოტრიალდება, ნუ კარგი გამოსავალი უკრაინისთვის ცხადია არ ჩანს. და მაგრამ ამავე დროს ეხლა გავითვალისწინოთ ეხლა ზელენსკის პოზიციიდან რო შევხედოთ, მას უჭირს ეხლა მას ძალიან გაუჭირდება ხელის მოწერა ნებისმიერ ისეთ შეთანხმებაზე, რომელიც ითხოვს აი ესე ტერიტორიების დათმობას ubრძოლულად. ეს ხო ესეა. ძალიან იშვიათად ყოფილა იმ სიტუაციაშიც კი, როცა თითქმის ამოწურული იყო გამარჯვების იმედი, რომ მოეწეროთ ხელი, ესე ვთქვათ, კაპიტულაციაზე და ბოლომდე მერე მაინც აგრძელებდნენ ბრძოლას. ძალიან იშვიათად ყოფილა, რომ ხვდები, რომ თითქმის აღარ არსებობს გამარჯვების შანსი, დრო შენ წინააღმდეგ მუშაობ და არ ვიღაცამ რაციონალურად შეიძლება მიხვდეს. ძალიან იშვიათია, ძალიან რთულად მაგრამ მაინც მსგავსი რაღაცეები. პეტენმა გააკეთა ეს 1940 მე ზუსტად ეგ გამახსენდა ეხლა. პეტენმა გააკეთა. მაგრამ პეტენი რო არ ყოფილიყო, სხვა ვერ გაბედავდა ვერავინ ამის გაკეთებას და პეტენი ამის გამო მერე კინაღამ ჩამოახრჩვეს კი და ის მერე დე გოლმა გადაარჩინა, ეგ ძალიან საინტერესო ისტორია. ეხლა ძალიან მარტივად პეტენს მე აწერენ ხოლმე ის ერთგვარი მოღალატის იარაღად. ხო, მაგრამ წაგებული ქონდა საფრანგეთის ომი მაშინ. ხო, ეხლა ეს პანტაპუნტად ნებდებოდნენ ჩვეულებრივად. დღეს უკვე ჩანს, რომ აქ სხვა გარე ძალებიც არიან ჩართული იმ მცდელობაში, რომ ნუ საფრანგეთს მაშინ ისე არ ეხმარებოდა, როგორც ისე აქტიურად, როგორც უკრაინას ეხლა ვაღიაროთ. ეხლა ისტორიული პარალელები არაზუსტია, ეხლა მიუნხენის კაპიტულაციას რო ადარებენ, ეს მთლად არაზუსტია, იმიტომ რომ მიუნხენში პირდაპირ ესე აი ესე ჩააბარეს გერმანიას ჩეხოსლოვაკიის ნაწილი და აქ 4 წელი 4 წელი უკრაინა ომობს და ეხმარებიან გარედან, ასე რომ არაზუსტია ეხლა მიუნხენის პარალელიც. ხო, ნებისმიერ შემთხვევაში ეს დამოკიდებული იქნება აი ამ ნოემბრის მიწურულს მცდელობაზე, თუ ჩვენ რას მივიღებთ და ალბათ მერე არასდროს არ დასრულდება დისკუსია რა როგორ ჯობდა. უბრალოდ ერთი რამ უნდა გაითავისონ, რომ ის, ვისაც დღეს გული წყდება იმ გაგებით და ვისთვისაც ეს არასასურველი შედეგია, რაც ეხლა დგება, მათ უნდა ესმოდეთ, რომ თუ ეს შედეგი იმისათვის, რომ არ დადგეს, სულ სხვა ძალისხმევაა საჭირო და არავინ ამ ახალ ძალისხმევაზე დღეს არ ლაპარაკობს, არავინ არ ლაპარაკობს რაღაც დამატებით ერთგვარად მხარდაჭერაზე, ხო? ლაპარაკი არის, რომ იგივე უნდა გაგრძელდეს, ოღონდ აქაც არავინ არ გეუბნება ეს იგივე რამდენ. ხო და რატომ გავშიფროთ მე კიდევ ერთხელ? რუსეთში, როდესაც თუ კი რამე ელემენტი არსებობდა იმისა, რომ იქ რამე ცვლილება მოხდება, დღეს რუსეთმა ამისგან გაიწმინდა. ეს ხალხი თუ ადამიანზე ლაპარაკი, პრიგოჟინი იყო ამის შანსი, პრიგოჟინის ხო, ეს ერთი ნუ ის შიდა ვთქვათ სამხედრო გადატრიალება, სამოქალაქო გადატრიალება უკვე ამის 2012-ში დამთავრდა, ხო? ნუ პუტინმა ეს ხალხი წასული არის იქიდან. პუტინმა თავის დროზე გაითვალისწინა. და იდეოლოგიამ, რაც მთავარია, იდეოლოგია დაეფუძნა ამ რაღაცა ფეხებზე ამდგარი რუსეთის. პუტინმა გაითვალისწინა ის ამბავი, რომ სხვა შორის პუტინს აქვს ნათქვამი, რომ რუსეთის დამარცხება გარედან შეუძლებელია, მაგრამ შეიძლება დაშლა შიგნიდან. და მას სხვა შორის ეზიზღება ლენინი, რომელმაც რუსეთში რევოლუცია მოახდინა და წააგებინა რუსეთს გერმანიასთან ომი. და ამიტომაც არსებობს ეს დოქტრინა, რომ უნდა მოუჭირო აი ეს ქანჩები. ამიტომაც შექმნა როსგვარდია. ამიტომ რუსეთი პუტინი რო არ იყოს იქ, მე მგონი უკვე იმდენი ხანია პუტინი, რომ იქ ადამიანები ვინც მოვლენ, მათ ეს გამოცდილება აქვთ, მათ იციან, რომ თუ ეს არ გააგრძელე, როსგვარდია ამიტომ შეიქმნა დამატებითი ჯარი შიდა უსაფრთხოების, ამიტომ შეიქმნა როსგვარდია, რომ აღკვეთოს მსგავსი, ესე ვთქვათ, გაატრიალების მცდელობები, შეაძლო გატრიალების მცდელობები აღკვეთოს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, გვახსოვდეს. აი ეს მომენტი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იქ გაკვეთილები პუტინმა გამოიტანა. თუმცა ამავე დროს, რა თქმა უნდა, ეხლა თანამედროვე რუსეთისთვის ის ფენომენი, რომ ქვეყანას ამდენი ხანი ერთი კაცი მართავს, strongman-ს რო ეძახიან ეგეთი ტიპის ლიდერი, ეს გამოწვევაა, იმიტომ რომ ეხლა ეს ერთი კაცი ოდესღაც ხო წავა და მერე რას აპირებენ, ამას ჯერჯერობით პასუხი არ ჩანს. არა, ეს ჩვენ გვინახავს მე-20 საუკუნეში ესეთი სცენარი და ის გარკვეული ხანი, ეს როგორიც არ უნდა მოვიდეს, ის სისტემა აგრძელებს არსებობას. ხო, თუ ისეთ სისტემას შექმნის. სტალინის სიკვდილის შემდეგ, ხო, როგორ სტალინის სიკვდილის შემდეგ ხრუშჩოვი მოვიდა და დაიწყო სტალინის ლანძღვა და რეალურად შეარყია მეთი. ამის მიუხედავად საბჭოთა კავშირმა არაფერი არ დაკარგა. სერიოზულად შეარყია. მან ბუდაპეშტიც მოაწყო, პრაღაც და ასე შემდეგ, ხო? კი, პრაღა მერე ბრეჟნევმა, ხო. მე რის თქმა მინდა შეჯამების სახით, რომ გათვლა იმაზე, რომ ეხა აი ამ მოცემულობაში ხო რაღაც ამოტრიალდება, ნუ ეს ძალიან სარისკო გათვლა, ეს არის მაგის იმედზე ალბათ არ არის ესე მარტივად ნუ იქნება, ხო, ნუ რამე მაგის იმედზე რუსეთი დაიშლება და ჩვენ კარგად გავხდებით, ესე არ შეიძლება შენი ქვეყნის ესე ვთქვათ გეგმები აწყვე იმის იმედზე, რომ ვიღაც ქვეყანა დაიშლება და იმის ლოდინში იყო, ხო? ხო. ანუ მოცემულობა და გამოწვევა არის რაც არის დღეს და ჩვენ დაველოდოთ მოკლედ ამ მოვლენების განვითარებას, რანაირად შეიძლება, რა ახალი კონფიგურაცია შეიძლება შეიქმნას. მადლობა თორნიკე სტუმრობისთვის, ძალიან საინტერესო დისკუსიისთვის ჩვენ იმედი გვაქვს კიდევ შევხვდებით ამ ეთერში. ჩვენ კი მე კი დღეს გემშვიდობებით, ეთერში დავბრუნდებით მომავალ კვირას.